Hello, მოგესალმებით, მე მგონი დღეს მე წარმოგიდგენ challenge კვატრისთან ერთად. მოგესალმებით. ესე იგი მეგობრებო, დღეს ვაპირებთ რომ დავლიოთ კვერცხი, ანუ წაგებული დავლიოთ კვერცხს რა. აპირებს რომ დავლიოთ კვერცხს. აი აქ არის. ამას გავტიხავთ და მე ჩავასხავთ იმას და დავლევთ. ოღონდ იქნება CS:GO-ში 1-1-ზე აი მაპი. რა თქვა? რა თქმა უნდა. აი. ხო, ვისაც გახსოვთ და ვინც უყურებს წინა ვიდეოს, challenge-ი მე წავაგებ. ალიან წყალდოლია და ეხლა იმედია ამას არ წავაგებ ხა რა ვიცი სამრად მე ხო პრო ვარ ხა ხო ესე იგი მე გვერდ ვაწყემინოთ ხა ორ მაპი მოჩერწამი აი წამატებებია კაროშე წამატებები გილოს კომენტი ვიჩავთ ან 15 აუ 30-მდე უფრო ცოტა ჯამში პირველ რიგში ავა 16-მდე აკაცები ონი საღო, საღო, ჩავუტო დამაყრვა ამ თამაშმა. საღო. აუპებს ვარ. აუპებს, კი ყველა ფსაღო. აი. დაიძაბე ხ სიტუაცია, დაიძაბე. კვერცხი იგი საჭმელი არ არის. ძალიან ძიმია რა დიდითა. ოх. აურას შევდი. ამას ვინც კლიპერ ხერთის და მიკლიპეთ. Dark lipet. Ай, кай, хмба юнити. О, на гвар. Опа, опа, сахо, сахо, сахо. Кай, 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 рай, хо, витори. Дандо, дандо давлет. О, рауна шачам, хо, шеуцово. Чот. Пара. Чот иқови. Арт кичанда. Саба, саба, дигли ту да имас кени, вантапи гагарти. Санси донатеп. მე ვანტაპი ცუდა გაგარდა შენ ვიდონატებ მე ისა ვანტაპი ცუდა აუ ვანტაპი არ გამოგივიდა არ გამომიდა ბიჭო ძალიან ძნელია უკვე აღარ მოხდა თამაში თამაში ვანტაპი ე დიდი რამდენი გაგარდა რამდენი გაგარდა ეგარ კიდე кай კიდე кай 30 გამართა კიდე მადლობა ღმერთს ვარ მოკვდი არ უნდა წავაგე თხო არ წავაგები მე ცხოვრება ხო არის кай кай რა იყო კვერცხი არის განმართლა ისე არა ვიცი მე არა кай აი არ გესურჩა ჩანდავს გადატენე გადატენე გადავტენებ кай მოიცა მიდი გადატენე სხვა გადატენე წავიდა საბა ნოუსკოპი იცი რა ხილია? მიდი, მიდი, ნოუსკოპი გაწამო. ნოუსკოპი წამო, გამოუჩინე. ნოუსკოპი. ეს 59-ით გაგარდე. ხო, ალბათ. ან დიგლი, დიგლი შეყანები? არა. ოი! არ ვიწედავს რა. ეს დებილი ხო არა, ბიჭო? ხა ხო, თქვენ მანამდე დაალაიქეთ, ასევე კვაჭის არხი აღწერაში იქნება და უეჭველი გადეთ და გამოიწეთ მაგის არხი. და რავი რა, გავუძებთ ხა. კიდე, კიდე, კიდე. ის არ აქვს. ჩვენი საბა დაგერხება. ჩვენი მეორე არხი, ჩემი და საბა. აღწერაში იქნება ეგ ეს გადეთ და იქ გამოიჭეთ ეს არხი, იმიტომ რომ იქ იქნება CS:GO სტრიმები ხომ. ეს დი. ო, სუჩეტ ნული ეგა. ვაი, ვაი, ვაი. კაც ბატონო. აუ, ეპი კონდა, აუ, კი არ ვიცოდი ეგა, კაი. აი, რა პრობლემაა? არ არის პრობლემა. აუ, რა თქვა? გადავჭი, გადავჭი, კაია. კაი ემოციონალური თქვი. გრძელდება. უუ, საღო. არ დამემუშავე ის კარგად. მომწონდა, მომწონდა. ისე კარგად გაგარყე, როცა იკუძები და რა მე ვერ გარყა კარგად. და სამს მაგა. ნახ, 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 ნახ. აი, ჩემ რომი. მანჯი. ერთი HP. საო. ერთი HP იყო, არა. Ara kai ra
კაია, კაია. არ მოწავოთ ხო იმენა. ცოტა დილეია. იმენა კვერცხი ჩათვალე, აჯობ სანდალია რა. არა, აჯობ სანდალი კიდე არის. ხოდა ხო? აა, გინახსენე. ამას მოკლედ მეტყობა ვერ მსამ ამ თუს ვერს აი მასწავლეთ რა ვინმე მოდით მასწავლეთ ამ ემოთხით როგორ უნდა ისროლო კაცო ჩამფიე აი მე გეტყვი ჩემი HP შენ მითხარ შენი HP დაწყო ხარ შენ მითხარ ჯერ 66 68 68 რა დრაგონი არა, 35 გავარტყი. კაი, ჯაჯავით მე ვიგებ, კაი. აი, გამაკლია და მოვიგებ. ხო, არ დამაკლია. სა, მე რთუჩი. დაუნწერების გამო არ წავა. კვაჭი დაინიუთა და ეტყობა, რომ სერიოზული გახდა. და სერიოზული. ხო, ძალიან ცუდია ხეთ. ამის აღვაწყობს. აია, აია. ჯეჯებით კარგად უნდა. აუ, კალაშა რა უواردება ამბა. ხო. არა! არა, გეხოცები. ეხლა ეს არ წავა გვა. რამდენი HP იყავი მითხარ, რამდენი HP და 63. არა, რა კარგად გარწავე თუ ქია. ნიჩია, ძმაო. მეგობრებო, ესე იგი, 15-15-ზე დამთავრდა. Wild Times ვინც მოიჭება და ვინც მოიგებს, ის დალევს კვერცხს. ეს რიგო წავიდა. სადა ხარ? ხელები მიკანკალებს აბა. მეც, მე მინა აუში შევედი მაქს. შეგრე წყალი დალიო მაუშილო. აუ რა თუ დაგვიშა და დაგი. აა, ვერა. ვერა ვაფშე. კაი ჯეჯერობით. ორი მოგება სა მოგება და სუხოი. ეხა შეხედე, ეხა შეხედე. შენ თუ მომიგე ეს სამი ფრია და ორი. უარ და ერთი მოგება მინდა. ის ზერა, უნდა იყოს. ბრავო არა სამა. მოგება საპირდად და ვიღაცა. ერთი ჩამაცა. ერთი HP ხო ხარ და აი ერთი. სუხოი წერ დავითავრებ აი ეგრე. არ ხარ ალბათ ორი ჩი. დატაგა ჩუნდი. საბეხ. თიშვიო. რაღაც მე. პისოლეტი. არ იყო თიჭი 12 იყო. როგორ ფედან ხარდა? ხო, აი არ წამოგებინე, ხო. არ. გამოიღე საბა. კაი მომი, გვარაუშავს. მაინც არაუშავს. ჩვენ ამას კაროჩე, მე უნდა დავლიო ეხა. წამო დისკორდში, წამო, წამოდი. მეგობრებო, ესე იგი, წავაგე, როგორც დანახე წეღა, სამწუხარო წავაგე, მაგრამ ეგ არაფერი, მე ლეგენდა ვარ და ამას გადავიტან. ხო ვარ, თუ არ ვარ? ხარ. ისე ასაკეთებს მე დავიცოდე. საშინაო დავალებას წერტი რა ასაკეთე. კაროჩე, მეგობრებო, რაც უდოდ გამოიყურება, უცუდათ ხოვარჩი. აი, როგორ დაგანახოთ? აი, აი ესია რა, აი, აი ესო კარგი. აუ, რა ცუდია, ფუ. აი, დაითვალე 10-მდე დაითვალე. 1. ნელა ცოტა, ნელა ცოტა. აი, ხა დაითვალე. 7. რა 7? დაიჭე ერთთან დაიჭე. 8. 9. 10. არჩე? დალიე რა, კაცია და ხარ. გაგვიმარჯოს ხო, გაგვიმარჯოს. რა ცუდია. საბექს, საბექს. ვერ დალევ ხო? კაი ჰომი დალი რა. რა უნდა მაგის? რა ცუდი სუნი აქ. აღარ შევჭამ ის ვერ ყერცხს. კაი. აი, წავიდე 3, 2, 1. 2, 1. საბა. აუ, რა ცუდია. საბა, ვიდეო არ გამორჩო რა. ამოვარჭიე თითქმის, მოიცა. დავლიო. ეს რაღაცა გავაკეთეთ იმის გამო, რომ
YouTube-ის ფის კონტენტი შეგვექნარა და საბა მე ჩემს შენს და შენ დათასაც და შენ გამოწერსაც და ჩემ გამოწერსაც გაუმარჯოს. აუ მე ცუდად გაქვთ მაგრამ შენ საგულს მაგრამ აუ რა ცუდია იცი რა ცუდა იცი რა ცუდად მიეკხა ხო თავიდან ითქოს არაფერი არ მაგრამ იცი არა არა არავის აღარ გაგვიმარჯოს იყოს. აი შენ რატო დალია ნეტა ვიცოდი ამიხსენ ამიხსენ ხო ამა რატო დალია აი აჰა აჰა აი რატო დალია რა ცუდი იყო ფუ აი ესა კაც რაღაც პონჩა გემრიელია აი ზამეს მაიკით მოწმენდა რა ორი უნდა მეტარებინე და ეგრა არა ძმა უცუდა ხო აუ წყალი მეც არა აი თვითონ რო ყლაპავ რა მაგ პონჩარი ძალიან ცუდი ხა ხო და ხო კაუჩე მაგრამ YouTube-ისთვის რა სარეს ამს კაცი რა ხო რა YouTube-ისთვის ხა ხო რა ვიცი ეხა არ მითხრათ რომ ამის დალაიქებას არაპირებ დალაიქეთ ხა სულჭველი ესე რა უნდა გითხრათ ეხა ნახეთ ასევე გამოიწეთ ახი 50 ლაიქზე რა აუა ეს ვიდეო იმედი აუა გამოა შემდეგი ჩელენჯი აგო ტუარესი ხახ უნდა ჩაკაბინჩო კაცმა დალაიქეთ ხა ეს ვიდეო ასევე იქნება კვატის არხი აღწაში იქნება CSGO boys-ის აღწაში იქნება ჩვენი მეორე არხი და კარგად იყავით ხა და აბა ჩაო ჩაო და კარგად იყავით ხახო.